სურამში ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში უფასო კონცერტი ჩატარდა. კონცერტში ლელა წურწუმია, რუსა მორჩილაძე, ჯგუფი სეიშენი, ეკა კახიანი, ჯგუფი მირაჟი, ნინი ბადურაშვილი და სხვა მომღერლები მონაწილეობდნენ. ხაშურში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ბაჩო კიტიაშვილის განცხადებით, მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ტური, რომელშიც ქართველი მომღერლები მონაწილეობენ. კონცერტის წამყვანება კი მართველი გუნდის პროგრამასა და დაპირებებზე ისაუბრეს. ხოთაშორის ხატია მე მომეწოდეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი რაღაც გააკეთდა უკვე ხაშურში და სურამში. სურა მოდანიმე ჩვეში თქვენ გეკნებათ თითოეულ მოსახლეს წყალი და გაზი, რომელიც წლის ბოლომდე გეკნება. მშვენიერია. ნაციონალური მოძრაობის ეგიდით საქართველოს, მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ტური, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ჩვენი ცნობილი მუსიკოსები. ძალიან გამოფილი ვარ პირველად ხოთაშორის სურამში. რატომაც ისე მოხდა, რომ არ მომეწე არასდროს ამას, რომ ხაშურში ვარ ნახული და ძალიან გამოფიქრე არაშე. ეს მერამდენი კონცერტია თქვენი ტურნედან, ანუ წინასაარჩევნო? ეხა მეორე კონცერტი. დაფინანსებასთან დაკავშირებით რამდენი იყო გამოყოფილი, ანუ ბიუჯეტიდან? არაფერი არ ყოფილა გამოყოფილი. დაბა ვერ გაქვს პასუხს ნება, საკითხს მართლა არ მაქვს ინფორმაცია. აჰა, ანუ ენთუზიაზმზე წამოვიდნენ მომღელები?